განუყურებთ მე-19-ზე ნათია ლაზაშვილთან ერთად ოზურგეთის გამგეობაში ჩატარებული გასაიდუმლოებული შეხვედრის შემდეგ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროკურატურისაგან გამოძიების დაწყებას ითხოვს. ამის შესახებ ჩვენი სიუჟეტი ტექნიკური ხარვეზით გავიდა, ამიტომ სრულად მას ახლა შემოგთავაზებთ. ოზურგეთის რაიონის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი ილია ვაშახმაძე ამ განცხადებით მეცხრე არხის ეთერში გასულ იმფარულ აუდიო ჩანაწერს ეხმაურება, რომელშიც ისმის, როგორ აძლევს ვაშახმაძე თანამშრომლებს პარტიულ დავალებებს. გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი აცხადებს, რომ ის მხოლოდ პარტიულ აქტივს ხდებოდა, თუმცა ჩვენ ხელთ არსებული მასალა ადასტურებს, რომ საიდუმლო შეხვედრას მინიმუმ ერთი საჯარო მოხელე მაინც ესწრებოდა. ჩვენ არ ჩამოგვეთ ადამიანების სიას. აი, ეხლა ვეგეთ. აი, ხავში. ეს არის მიმინოლობა. აქ არის პრობლემა. ალბათ, ეს ფურცელი თქვენი პასუხის რობის იქნება. ქვეშ მიეწერება თქვენი საკონტაქტო ტელეფონი. თქვენი ცენტრს ხო, თქვენ მიადგეთ, თქვენ საკონტაქტო ტელეფონს. ნომერაცია არის, აღმოჩენის სახელი და გვარი. აუდიო ჩანაწერში ნახსენები ლილი როყვა ოზურგეთის გამგეობის ოფიციალურ ვებგვერდზე განთავსებული ინფორმაციის თანახმად გამგეობის ბუღალტრული აღრიცხვა ანგარიშგების განყოფილების მთავარი სპეციალისტია. ეს არის ადმინისტრაციული რესურსის არამიზნობრივად გამოყენების ერთ-ერთი ყველაზე გამოხატული მაგალითი და აქ თქვათ მარტო ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების პარალელურად ძალიან ბევრი პრობლემასთან გვაქვს საქმე. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს საგანგებო განცხადებას ავრცელებს და პროკურატურას აღნიშნული საქმის გამოძიების მოთხოვნით მიმართავს. ორგანიზაციის პოზიციას იზიარებენ მედია ანალიტიკოსები და პუბლიცისტებიც. მთელი საზოგადოება დაირაზმოს და ფარდა უნდა ახადოს ამ სისტემას, იმიტომ ეს ფარდა ეს ემუქრება როგორც უოტერგეიტი ემუქრებოდა ამერიკის საზოგადოებას, ისე ემუქრება ოზურგეიტი საქართველოს საზოგადოებას. ეს არის სქემა, რომელიც დარწმუნებული ვარ მუშაობს არამხოლოდ ოზურგეთის გამგებლის შემთხვევაში და არამხოლოდ ოზურგეთის გამგებაში, არამედ ბევრ სხვა ადგილას და ამიტომ ჩვენ გვინდა, როცა ვამბობთ, რომ უნდა გამოძიებული იქნეს ეს ამბავი, ჩვენ გვინდა, რომ სწორედ ეს სქემა გაიშიფროს. აღნიშნულ საკითხზე არასამთავრობო ორგანიზაციებსა და სოციალურ ქსელში დისკუსია გრძელდება. ინტერნეტში შეიქმნა მოძრაობა, რომელიც მსგავსი ფაქტების გამოაშკარავებას და სათანადო რეაგირებას მოითხოვს. ოზურგეთში მყოფ ჩვენ კორესპონდენტს კი, რომელმაც ფარული აუდიო ჩანაწერი გამოგვიგზავნა, კონფიდენციალური წყაროები უდასტურებენ, რომ ოზურგეთის გამგეობაში მასობრივი დაკითხვები დაიწყეს იმ ადამიანის გამოსავლენად, ვინც მედიას ფარული ჩანაწერი მიაწოდა.